სააგენტოს ხელმძღვანელი სპეციალისტებთან ერთად ლისის ტბაზე ზედაპირული წყლის სინჯების აღების პროცესს გაეცნო. საბანაო სეზონის დაწყებასთან ერთად თბილისის ზღვაზე კუსტბასა და ლისზე წყლის ხარისხის მონიტორინგი მიმდინარეობს. 20 ქიმიურ და 3 მიკრობიოლოგიურ პარამეტრზე კვლევები გარემოს ეროვნული სააგენტოს ატმოსფერული ჰაერის წყლისა და ნიადაგის ანალიზის ლაბორატორიაში განხორციელდება. კვლევის შედეგები კი სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსდება. განსაკუთრებით აქტუალურია ეს საკითხი ზაფხულის სეზონთან დაკავშირებით, რომელიც წარმოადგენს საბანაო სეზონს მოგეხსენებათ. და ამ შემთხვევაში გარემოს ეროვნული სააგენტოს სპეციალისტები იღებენ სინჯებს, დაახლოებით 20 სინჯი, რომელიც გვაძლევს ზუსტ ინფორმაციას. ფილზე განსაზღვრეთ ის პარამეტრები, რომელიც ტრანსპორტირების შედეგად შეიძლება შეიცვალოს. ეს არის 5 პარამეტრი: პიაში, ჟანგბადი, მარილიანობა, ელექტროგამტარობა და ტემპერატურა. უახლოეს მომავალში დაიდება შედეგები. ასეთ იყო ახალი ამბები 8 საათისათვის. მოამბე პირდაპირ.